ეს ლაღიძეს დღეს 91 წელს შეუსრულდებოდა დიდი ქართველი კომპოზიტორი, საქართველოს სახალხო არტისტი, 40-ზე მეტი სპექტაკლისა და 30-ზე მეტი კინოფილმის მუსიკის ავტორია. ეს ლაღიძე წლების მანძილზე პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწეოდა. დაბეჯითებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი საამაყო აღზრდილის რევაზ ლაღიძის შემოქმედება მარადიულია. წერდა რევაზ ლაღიძის შესახებ დიდი ქართველი კომპოზიტორი და საზოგადო მოღვაწე ანდრია ბალანჩივაძე. პესანი განომეორები და უშესანიშნავესი და უსაყვარლესი ადამიანი და უკეთილშობილესი. რაღაცა ლაღი იყო, ესეც ჰქონდა, ესეთი სიმღერებიც ჰქონდა. რეზო ლაღიძის შემოქმედება ჟანრობრივი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. მას შექმნილი აქვს როგორც საესტრადო, ასევე საოპერო მუსიკა. იგი პოპულარულია ყველა ჟანრში. და დღესაც დიდი სიყვარული სარგებლობს მისი სიმღერები, მისი კამერული მუსიკა, მისი სიმფონიური მუსიკა. რეზო ლაღიძის ყველა სიმღერა ერთმანეთისგან განსხვავებულია. მისი შემოქმედება ხშირად ხალხურში წერეოდა. კომპოზიტორი სიმღერებს გამორჩეული მომღერლებისთვის წერდა. მე ვერც გეტყვით რა არის ეს. მე მგონი ყველაზე საუკეთესო ჩემთვის და სამღერლად და ძალიან ძნელია. ქალისთვის რაც კი დაუწერია, აღმოჩნდა რომ მღეროდი მე და თურმე რა ბედნიერი ადამიანი ყოფილვარ. თითქმის ყველა კომპოზიცია, რომელიც რეზო ლაღიძეს კინოფილმებისა და სპექტაკლებისთვის აქვს შექმნილი, ჰიტად იქცა. 20 წლის წინ გამოუშვა მე წიგნი აქ არის რევაზ ლაღიძეზე ჩემი გამონათქვამი და წერია. რეზო იყო და დარჩა ჩვენთვის ღმერთად. მე მგონი ამით ყველაფერი ნათქვამია. ჯიროთ ლურჯი ხალასი სორეთ ისეთი